წარსული მაშინაც ბეჭებით მომქონდა მე და შენ შეხვედრის დაგვიდგა მომენტი შენ როგორც ზეციდან მოსული გოგონა მე როგორც უბრალოდ ცოტათი პოეტი მაშინაც დაჭრილი ამინდი ბორგავდა ხებზე შრიალით დახტოდნენ ქარები შენ შავი თვალების მფლობელი გოგონა და მე კი მუდმივად დახრილი თვალებით ძნელია რომ სიტყვებს ჩაუდგე მე ზებრად ძნელია მთვარესაც დაუჭრავენები დრო მხოლოდ პოეტის საათზე ჩერდება და მხოლოდ შეძლებენ პოეტის ხელები რომ გიგრძნონ სამყარო სხვა ფერად განახონ რომ ლექსით გითხრან და ლექსებით იცნობდე შეძლებე რომ ყველა სიზმარში გატარონ ნურავის ნუეტყვი ეს შენთვის იცოდე და თუ კი შენამდე როგორღაც მოვედი წარსულ საკუტოვებ და ეს ლექსი მომქონდა მე როგორც უბრალოდ ცოტათი პოეტი ჩვენ როგორც ღმერთების ნახატი გოგონა.